ბატონინა, რას ფიქრობთ თეატროლოგიანის პოზიციაზე, რომ რელიგიური კონფლიქტის ამოწურვის საშუალება თავიდან უნდა მივცეთო ეკლესიას, ასეთი რამ განაცხადან იგზიანის ამბებსა და როგორ შეაფასებთ ამას? უნდა მივცეთ თუ არა საშუალება ეკლესიას, თუ პირდაპირ უნდა ჩაერიო სამართალდამცავი სტრუქტურა? ზოგადად ხელისუფლებას აქვს არამხოლოდ ნეგატიური ვალდებულება, რომ დაიცვას უფლებები, სახელმწიფოს ხელისუფლებას აქვს პოზიტიური ვალდებულება, რომ ხელი შეუწყოს, რომ მათი უფლებები არ დაიღოს. აქედან გამომდინარე, თუ თავიდან ხდებოდა რაღაც კონფლიქტის ესკალაცია და სასულიერო პირები ამაში ჩაბმული იყვნენ, ეს ძალიან კარგია, თუმცა როგორც კი წარმოიქმნებოდა საშიშროება იმისა, რომ ეს დაპირისპირება გამხდარიყო ხელისშემშლელი რელიგიური გამოხატვის თავისუფლებისა, რა თქმა უნდა, აქ სახელმწიფოს როლი უკვე აუცილებელია, რომ ხისიერად მოხდეს რეაგირება და სახელმწიფო ჩაერთოს ამასთან, მიუხედავად იმისა, არის თუ არა იქ უკვე ქმედებები, ვთქვათ, უფლების შელახვა, რეალურად როდესაც უკვე არის საფრთხე იმისა, რომ ვთქვათ, რელიგიურ კონფესიებს ხელი შეეშალოთ თავის გამოხატვაში და პრობლემები შექმნათ, სახელმწიფო აუცილებლად უნდა იყოს სადარაჯოზე, სახელმწიფომ აუცილებლად უნდა მიიღოს მონაწილეობა იმაში, რომ არ შეუწყოს ხელი ამ პროცესების ესკალაციას. და მეორე კითხვა, საპარლამენტო უმრავლესობის რამდენიმე წევრმა განაცხადა, რომ მათთვის მიუღებელია სექსუალური უმცირესობების რეკლამირება. თქვენ როგორ გესმით რეკლამირება? და არის თუ არა, ვთქვათ, იგივე 17 მაისს კეთოდინებათა ომფობისა და ტრანსფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს მოაწყვეს რუსთავის ძალობა. ეს რამდენად არის რეკლამირება და ზოგადად ამ საკითხზე რას ფიქრობთ? და იქნება თუ არა მთავარი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი უმცირესობების, სექსუალური უმცირესობების უფლებების დაცვა? რეკლამირება, მე არ ვიცი, რას გულისხმობს რეკლამირება. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ კონკრეტულ ჯგუფებს უნდათ ადამიანებს გააგებინონ, ვინ არიან ისინი, რომ ისინი არ არიან განსხვავებული და მათაც იგივე უფლებები. ეს არის მათი უფლებების რეალიზაცია, ეს არის გამოხატვის თავისუფლება და ეს არის მცდელობა, რომ იმ ადამიანებსაც, რომელთაც ამაზე ინფორმაცია არ აქვთ, მიიღონ მეტი ინფორმაცია. ეს ნამდვილად ამაში ვერ ამ სიტყვას ტერმინს ვერ გამოვიყენ რეკლამირებას, ამას მე დავარქვი გამოხატვის თავისუფლებას და თავისი ინფორმაციის მიწოდებას საზოგადოებისთვის მათ შესახებ. რეალურად ჩვენი კონსტიტუცია ყველა ამ საკითხს საკმაოდ კარგად არეგულირებს და არ არის არც ერთი ჯგუფი, რომელიც შეიძლება სხვაგვარად იყოს, რომელსაც შეიძლება სხვაგვარად მოიყოს სახელმწიფოში. სწორედ ამიტომ არსებობს კონსტიტუცია, სწორედ ამიტომ არის სახალხო დამცველი. უფლებები დაცული უნდა იყოს ყველა ადამიანის და ყველა ჯგუფის. მე არ მგონია, რომ შეიძლება რომელიმე ჯგუფის გამოყოფა. იმიტომ რომ საქართველოში უმცირესობებისადმი შიში და განსხვავებულობისადმი შიში არის ალბათ ჩვენი ერთ-ერთი დამახასიათებელი. ვითი უნდა ვებრძოლოთ, ეს უნდა მეკითხა ჰომოფობიას? კი, ბატონო, არა მარტო ჰომოფობიას, მე მინდა აი აქ ხაზი გავუსვა და ვთქვა ერთი ესეთი რამ. გავიხსენოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. ოჯახებში, სადაც არიან ასეთი ადამიანები, იქაც კი განსხვავებულად ეპყრობიან. ეს არის ზოგადად საზოგადოებაში შიში განსხვავებულობისადმი. ეს არის სწორედ იმის ბრალი, რომ ჩვენ ნაკლები ინფორმაცია გვაქვს. ადამიანებმა არ ვიცით რამდენად ერთი უფლება გვაქვს ყველას და რამდენად ერთნაირები ვართ. შეიძლება ერთ განსხვავებული შეხედულებები გქონდეს, შეიძლება განსხვავებული ემოციები გქონდეს, მაგრამ ყველას ჩვენ დაბადებიდანვე ჩვენმა კონსტიტუციამ და არსებულმა კანონმდებლობამ მოგცა გარანტია, რომ ჩვენ ყველა ვართ ერთნაირები და მოგვეპყრობიან ერთნაირად. განათლება იქნება პირველი და აუცილებელი კომპონენტი, რომლითაც უნდა ებრძოლო ნებისმიერი უფლების დარღვევას. თუმცა ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, თითოეულ დარღვევის ფაქტზე უნდა მოხდეს ადეკვატური რეაგირება და ომბუდსმენის ოფისი ამაში უნდა იყოს პირველი, რომელიც ხმას აიმაღლებს ადამიანს. და ბოლო კითხვა. საქართველოს კონსტიტუცია ისწერია, რომ ქორწინება ეს არის ორ ადამიანს შორის ქორწინება. თქვენ რას ფიქრობთ, რომ ერთსქესიანი წყვილების დაკანონებაზე, რომ ურთიერთობების დაკანონება შეეძლოთ და მათთვის ბავშვის აყვანის უფლების მიცემაზე თქვენი პოზიცია ამას? მე მგონი, იმდენად ბევრი პრობლემაა საქართველოში დღეს. მე მგონი, ეს არ არის დღევანდელ საქართველოში პრიორიტეტი. ალბათ არის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი თემები, რომლითაც უნდა დაიწყოს სახალხო დამცველმა. ხო, მაგრამ ჰომოსექსუალებისთვის და ზოგადად LGBT საზოგადოებისთვის ეს დიდი პრობლემაა. ეს საკითხი უნდა იყოს განხილვის საგანი, რა თქმა უნდა, და საზოგადოებაც უნდა იყოს ჩართული აი ასეთი ტიპის საკითხების გამო. როცა საზოგადოება ჰომოფობიურია, საზოგადოება იტყვის, რომ არა. თუმცა სწორედ ამიტომ საუბრობთ ჩვენ განათლებაზე, ამიტომ საუბრობთ ჩვენ ინფორმაციის მიწოდებაზე ადამიანებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს კომუნიკაცია არ იყოს აგრესიული. ამ კომუნიკაციამ და ამ უფლებების, თქვათ,
მიწოდება საზოგადოებისთვის, აგრესია კი არ უნდა გამოიწვიოს პირიქით და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო იქნება ამ შემთხვევაში, რომ თვითონ უფლებები იყოს ყველასთვის, ყველა ჯგუფი, რომელიც კი საქართველოში არსებობს და არა მარტო საქართველოში, ძალიან ბევრი ტიპის უმცირესობაა და მეთანხმებით და მე მგონი სექსუალური უმცირესობები ერთადერთ პრობლემას არ წარმოადგენს. არა, მე არ ვამბობ ერთადერთ პრობლემას, არა, ეს მათთვის დიდი პრობლემაა, საზოგადოება ამაზე დიდი ხანი არ წავა, მე მაინტერესებს თქვენი პირადი აზრი. თქვენ ხარს დაუჭერთ თუ არა იმას, რომ ამათ შეეძლოთ ბავშვის აყვანა? იცით რა, ეს საკითხი დღესდღეობით ჯერ არ დამთკარა დღეს წესრიგში, თუმცა როდესაც თუ დადგება ეს საკითხი დღეს წესრიგში, რა თქმა უნდა ეს იქნება განჯის საგანი. საქართველო არის მართლაც ძალიან ტრადიციული ქვეყანა, ძალიან ძნელი ადამიანებს გააგებინო, რომ ყველა ერთნაირები ვართ. ალბათ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ზოგადად საზოგადოება სჭირდება ყველანაირი წინ გადადგმული ნაბიჯისთვის მომზადება და ეს უნდა მოხდეს ალბათ უფრო დისკუსიით და გასაგები, მაგრამ კონკრეტული პასუხი მინდა თქვენ ეთანხმებით თუ არა? მე გითხარით ჩემი პასუხი. ეთანხმებით? მე გითხარით ჩემი პასუხი. ა თქვენ თქვით რომ ეს უნდა გახდეს დისკუსია. დიახ, რა თქმა უნდა, ეხა დღეს არ არის დღეს წესრიგში. არ გასაგებია რომ არ არის, მაგრამ ეთანხმები თუ არა რომ მათ უნდა კონდეთ ბავშვის აყვანის უფლება. იგივე ურთიერთობის დაკანონება. დღეს ეს არის პრობლემა. თუ არის რომელიმე წესრიგში. არის LGBT საზოგადოებისთვის ეს არის პრობლემა. როდესაც სახალხო დამცველთან მოვა წვილი, რომელსაც ეს პრობლემა აქვს, ალბათ ეს დადგება დღეს წესრიგში. მე დღემდე ასეთი პრობლემა არ დამინახავს და ეს პრობლემა წამოწეული არ ყოფილა. მოდით მაშინ დაველოდოთ საზოგადოების მოთხოვნას. ეს უფრო თქვენ მოთხოვნას გას, ვიდრე საზოგადოების მოთხოვნას. არა, მე არ ვითხოვ, მე კითხვას გისვამთ. მე ვამბობ, რომ ასეთი მოთხოვნა მე საზოგადოებიდან ჯერ არ დამინახავს და როცა ასეთი მოთხოვნა საზოგადოების მხრიდან დადგება, დაუჭერთ ფარს. მაშინ უნდა განვიხილოთ. და თქვენ თუ დაუჭერთ ფარს, რომ ყველა ადამიანი იყოს თანასწორი და არც ერთი ადამიანის უფლება არ იყოს. და ნინია კაგაბაძეს რაც შეეხება, თქვენ თქვით, რომ ეს იყო ცილისწამება, მისი ბრალდებები, ხო? აი რომ ითხრათ, თქვენ ახსენეთ, რომ მე მიჭერს არა სამთავრობო მხარსო ეს რო თქვა და ზოგადად ამ ნინიას პოზიციაზე, იმიტომ ნინია მკაცრად ეხა Facebook-ზე გაუსვა ხაზი, რომ არ უნდა წენოდა ის სიმართლეა, რომ ის არის მთავრობის კანდიდატურა. ნინიას არ ნინიას განცხადებაში მე თქვა არ გამიპროტესტებია ის, რომ ეხლა მე დამასახელა უმრავლესობა, მე გავაპროტესტე ის ტყუილები და უზუსტობა, რომელიც მის განცხადებაში იყო, ის აცხადებს, რომ მე ვარ ქართული ოცნების ხარდამჭერი, რაც არის აბსოლუტური ტყუილი და მე მინდა ერთი ფაქტი, კონკრეტული ფაქტი მაინც, რომლითაც დადასტურდება ჩემი პოლიტიკური ქართული ოცნების ხარდაჭერა, ის რომ ჩემი ქმარი არის სტაბის ხელმძღვანელი, ის რომ მე არ მუშაობდი ადამიანების უფლებებზე. არის კიდევ ძალიან ბევრი თემა, რომელზეც მან ისაუბრა და უბრალოდ სიმართლეს არ შეეფერება, თუნდაც ჩემი ხსენება, ჩემი კანდიდატურის ხსენება მან დაიწყო ჩემი სამსახურიდან გათავისუფლებით და ფარული ჩანაწერით. ძალიან საინტერესოა მას ახლა რო იხსენებს, თუმცა იგივე მათ დაყენებულ კანდიდატურას თამარ გურჩიანს თუ კითხავს ამ საკითხთან დაკავშირებით, თამარ გურჩიანმა ძალიან ღიად დააფიქსირა და მკაფიოდ თავისი პოზიცია ჩემს განთავისუფლებასთან დაკავშირებით და უბრალოდ მეტი სოლიდარობა შეიძლებოდა ამავე საზოგადოებას, რომელსაც ახლა გაახსენდა ჩემი განთავისუფლება, გამოეხადათ მაშინ, როდესაც მე მართლაც უსამართლოდ გამომიშვეს სამსახურიდან და სამოქალაქო სექტორის. სწორედ ამ დროს უნდა იყოს სოლიდარული ერთმანეთის მიმართ და გასაგებია, რომ სამოქალაქო სექტორის იმიჯი ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა როდესაც თითოეული ინდივიდებს იქეკნებათ პრობლემა, მათი პრობლემაც ისეთივე მნიშვნელოვანი იყოს, უნდა იყოს, როგორც ვთქვათ, მთლიანად ამ საზოგადოების იმიჯის შენარჩუნება.